პატარ-პატარა ხრიკები, რომლებიც ცხოვრებას გაგიადვილებს და ფულსაც დაზოგავ. რატო ცეცხლაძის წრილმანი. რადიოვიზია. იხილე, ისმინე, გაიზიარე. ნატურალური ლიმონადის დამზადება სახლში იოლია. წვრილ ნაჭრებად დავჭრათ ლიმონი. ჩავყაროთ ჭიქაშიან დოქში და დავჭრილოთ. დაუმატოთ ცოტა ოდენი სიროფი, რომელიც შეგვიძლია მაღაზიაში შევიძინოთ ან თავად მოვამზადოთ. დავამატოთ ყინული, მწვანე ვაშლის წვენი და სპრაიტი. მოვურიოთ და ნატურალური წვენი მზადაა. პორტოხალი და ლიმონი დავჭრათ ნაჭრებად. ჩავყაროთ დოქშიან ჭიქაში. დავჭრილოთ და დაუმატოთ ყინული, სიროფი და ვაშლის წვენი. ბოლოს კი დავუმატოთ სპრაიტი. ასევე შეგიძლიათ ციტრუსის ნაცვლად დაბლენდერებული მარწყვი, ჟოლო ან სხვა კენკრა გამოიყენოთ. პატარ-პატარა ხრიკები, რომლებიც ცხოვრებას გაგიადვილებს და ფულსაც დაზოგავ. რატო ცეცხლაძის წრილმანი. რადიოვიზია. იხილე, ისმინე, გაიზიარე.